სოფლად მცხოვრები ქალები, მათი გაწეული შრომიდან და სოციალურ მდგომარეობიდან გამომდინარე, სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემის წინაშე დგანან. რიგ სოფლებში მათთვის ხელმისაწვდომი არ არის ექიმი. ასევე სოფლებში გაუქმებული არის ამბულატორიული სერვისები. ენობრივი ბარიერები, სოციალური მდგომარეობა, ტრანსპორტის არყოფნა, სერვისებზე მაღალი ფასი, კიდე მათთვის ქმნის ახალი ბარიერი. Კლიმატური ცვლილება, რიგი დაავადებები, მათი ჯანმრთელობისთვის ასევე ქმნის ახალი პრობლემს. Პროექტის მიზანი და იდეა ეს არის, რომ სოფლად მცხოვრები ქალების მივაწოდოთ ინფორმაცია რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ. მათთვის ხელმისაწვდომი უნდა გავხადოთ გინეკოლოგიური სერვისი. Ასევე მათ უნდა დაвихმაროთ ადვილად როგორ უნდა ჩააბარონ პაპ-ტესტს. Ასევე კვინდათ პროექტის ფარგლებში მუნიციპალიტეტში სოციალურ პროგრამაში პრიორიტეტ უნდა გავხადოთ ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობა. Ეს პროექტი განხორციელდება კერძოდ მარნეულის მუნიციპალიტეტში. Ქალები მიიღებენ გინეკოლოგის მეშვეობით საჭირო ინფორმაციას მიიღებენ. Ასევე მიიღებენ სახელმწიფო და არასახელმწიფო რესურსების შესახებ ინფორმაცია. გავრცელებული ბროშურებში კი საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია იქნება პაპ-ტესტის შესახებ. ასევე რიგ რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ, რა სერვისები არის და როგორ უნდა დავეხმაროთ ჩვენ ერთმანეთს. მუქურნალობის სწორი ტაქტიკა მათ დაეხმარება თავიდან აცილონ პრობლემას. პაპ-ტესტის ჩაბარების შემდეგ ისინი უკეთესად გაიგებენ, რა ხდება მათი ორგანიზმში. Tu seriozul problema არის დაუყოვნებლივ დაიწყებენ მუქურნალობას, ეს კიდე რა თქმა უნდა შეამცირებს მათი ჯანმრთელობის რისკს, რისკი თუ არის რაიმე სახის პრობლემა. Ისინი მიიღებენ სპეციალისტებიდან ინფორმაციას, მიიღებენ ექიმის რჩევებს და გათვალისწინებენ ამ რჩევებს. Ასევე ისინი გააზიარებენ ეს ინფორმაცია იმ თემში მცხოვრები სხვადასხვა ქალებთან და მოხდება ქალების ერთმანეთზე ზრუნვა. Modit ერთად ვიზრუნოთ მარნეულელი ქალების რეპროდუქციული ჯანმრთელობაზე.